სურსათის ფასებთან დაკავშირებით შეხვედრები გრძელდება ამჯერად სამთავრობო საკოორდინაციო კომისია პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით სადისტრიბუციო კომპანიების წარმომადგენლებს შეხვდა. საუბრები დახურულ კარს მიღმა გაიმართა, როგორი შედეგი დასრულდა დღევანდელი სხდომა და რას ამბობენ შეხვედრიდან გამოსული ბიზნესის წარმომადგენლები. მთავრობის კანცელარიიდან ქრისტინე გამთენაძე გვიერთება ბიზნეს პარტნიორის პირდაპირ ეთერში. მაიკო, მოგესალმები. მთავრობის კანცელარიაში მთავრობასა და სადისტრიბუციო კომპანიების წარმომადგენლებთან შეხვედრა დაახლოებით 2 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა და როგორც უკვე აღნიშნე, შეხვედრა დახურულ კარს მიღმა მიმდინარეობდა და მას დაახლოებით 15-მდე სადისტრიბუციო კომპანიის წარმომადგენელი ესწრებოდა. სადისტრიბუციო კომპანიებთან საუბრისას პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, რომ საქართველოში სურსათზე პროდუქტებზე ფასნამატი დაახლოებით 86%-ის ფარგლებში, რაც მისივე თქმით საკმაოდ მაღალია და ამასთან არსებულ ფასნამატში 44%-იანი წილი სწორედ დისტრიბუტორებისაა და შესაბამისად, როგორც პრემიერ-მინისტრმა განმარტა, უნდა გამოინახოს გარკვეული სივრცე აღნიშნული ფასნამატის შემცირებისთვის. თავის მხრივ კი სადისტრიბუციო კომპანიების წარმომადგენლებმა შეხვედრიდან გამოსვლის შემდეგ აღნიშნეს, რომ შესაძლებელია ფასების შემცირება გარკვეული მიმართულებით. სადისტრიბუციო კომპანიების ასოციაციის ხელმძღვანელმა კი განმარტა, რომ მათ კიდევ ერთხელ მიაწოდეს პრემიერ-მინისტრს და ასევე კომისიას ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რა ტიპის პრობლემები და გამოწვევები აქვთ მათ სუპერმარკეტებთან ურთიერთობის მიმართულებით და როგორც ლაშა რიჟამაძემ აღნიშნა, უნდა დადგინდეს გარკვეული წესები და შესაძლებელია კანონმდებლობითაც კი დარეგულირდეს ეგრეთ წოდებული ქეშბექების ნაწილი და ასევე მარკეტებში პროდუქციის განთავსების მიმართულება. ასევე ლაშა რიჟამაძემ ჩვენთან საუბრისას განმარტა ისიც, რომ ამ ტიპის კანონმდებლობას ევროპული სივრცეც იცნობს. პირადად ნახე მაგალითად გერმანიაში საბითუმოდან თარომდე ფასნამატი როგორც შეადგენს 20-დან 30%-მდე, ანუ ეს არის სტანდარტული ფასნამატი. ამ პირობებში 86% საკმაოდ მაღალ მაჩვენებლად გამოიყურება. ამ 86%-ის ერთი წილი მოდის დისტრიბუციაზე, 54%-ია წილი და შედარებით მცირეა წილი ქსელური მარკეტების შემთხვევაში. საქართველოში ევროპულ ფასებთან შედარებით არის ბევრად უფრო მაღალი ფასები. თქმა უნდა, როდესაც ბიზნესი თავისი შეხედულების მოქმედებს, ბუნებრივია ამას თავისი ძალიან ბევრი დადებითი მხარე აქვს, თუმცა აქ შემოდის სოციალური ფაქტორი. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ დაბალანსდეს მაქსიმალურად ეს ინტერესები და შევეცადოთ მაქსიმალურად ვიზრუნოთ ფასების დაწევას. ეს პროცესი ნებისმიერ შემთხვევაში უნდა წარიმართოს იმ ფორმით, რომ რეალურად არ დაზიანდეს არც ერთი მხარე. საერთაშორისო პრაქტიკის შესაბამისად ის, რაც არის მოქცეული ჩარჩოში, პირობითად არის დაწესებული სადღაც ზედაზღვარი, ეგრეთ წოდებული ქეშბექის, ანუ იმ გადასახადს, რასაც მარკეტი აწესებს, ახალი მაღაზიის გახსნის აფასულის გადასახადი, თაროზე მოხვედრის გადასახადი თუ ასე შემდგომ, აქ გარკვეული ტიპის რეგულირება შესაძლებლობას მიცემს წარმოებელსაც და სადისტრიბუციო კომპანიას პროპორციულად მოახდინოს, რადგანაც შეიძლება რომ ეს ან ზღვარი დადგინდეს თუ საერთოდ აიკრძალოს რიგ შემთხვევაში, რისი პრაქტიკაც არსებობს მათ შორის საზღვარგარეთის, რომ ამ კუთხით დადებით ზეგავლენა ექნება ფასი. ფასი წარმოქმნა რო არის მაღალი, ამაზე რა თქმა უნდა თავხებით, ამას გარკვეული მიზეზები აქვს. მაგ მიზეზებზე იყო საუბარი და ეს არის პრობლემა, რომელიც უნდა დარეგულირდეს კანონმდებლობით. შესაძლებელია შემცირება. შესაძლებელია. პრემიერ-მინისტრმა ასევე აღნიშნა დისტრიბუტორებთან შეხვედრისას ისიც, რომ საქართველოში ფასნამატი პროდუქციაზე, სხვადასხვა სურსათზე ევროპის ქვეყნებთან შედარებით მნიშვნელოვნად მაღალია და ეს ფასები ხშირ შემთხვევაში ორჯერ და სამჯერ უფრო მეტიც კია, თუმცა ამასთან დაკავშირებით დისტრიბუტორთა ასოციაციის ხელმძღვანელმა განმარტა, რომ საკმაოდ რთულია შედარება ქართული და ევროპული ფასწარმოქმნის, იქიდან გამომდინარე, რომ ბაზრის ზომები ბუნებრივია განსხვავებულია და როგორც დისტრიბუტორთა ასოციაციის ხელმძღვანელმა განმარტა, ასევე გარდა საბაჟოზე მოხვედრამდე გადასაწევი ხარჯებისა არსებობს სხვა არაერთი დამატებითი ხარჯი, რაც სურსათზე და პროდუქტზე ფასების მიმართულებით ნეგატიურად აისახება.
მინდა სამწუხაროდ ჩვენ არა ვართ წარმოებლები პირველ რიგში და ევროპა თვითონ არის მწარმოებელი, მათ შორის ევროპის ქვეყნების ბაზრები მნიშვნელოვნად დიდი არის და ერთი და იგივე ფასი ვერ იქნება შეთავაზებული მწარმოებლის მიერ 3 მილიონიან ქვეყანასა და 60-70 მილიონიანი ქვეყნისთვის და აქ უკვე ფასდაშორისხოვობა რა თქმა უნდა დიდი იქნება. რაც შეეხება იმას რომ მაგ დონემდე რაიმე ტიპის ცვლილება მოხდეს, ეს ფიზიკურად და ტექნიკურადაც კი შეუძლებელი აღმოჩნდება, იმიტომ რომ საბაჟომდე ტრანსპორტირების გარდა დამატებით კიდევ სხვა რიგი ხარჯები არსებობს, რაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვან ზეგავლენას ახდენს. უბრალოდ ჩვენ საუბრობთ რომ ამ რეგულირების ფარგლებში, რომელიც ფასს არ არეგულირებს, ეს არეგულირებს მხოლოდ ურთიერთობას და აწესებს კონკრეტულ ზღვრებს და ჩარჩოებს, რომლის ფარგლებშიც შესაძლებელია რომ ადგილობრივმა მწარმოებელმა და სადისტრიბუციო კომპანიამ ფასი დაწიოს. ცნობისათვის გეტყვით, რომ საქართველოში ფას ამატებთან დაკავშირებით სამთავრობო კომისიამ პირველი სხდომა 20 იანვარს გაამართა, 21 იანვარს უკვე შეხვედრა გაიმართა უშუალოდ სუპერმარკეტების ქსელების წარმომადგენლებთან. დღეს როგორც უკვე აღნიშნეთ და ვისაუბრეთ, შეხვედრა გაიმართა სადისტრიბუციო კომპანიების წარმომადგენლებთან და დღესვე აღინიშნა ისიც, რომ ამ ტიპის შეხვედრები და დიალოგი ბიზნესთან გაგრძელდება უკვე მომდევნო კვირაშიც და ამჯერად უკვე შეხვედრები ჩვენი ინფორმაციით დაგეგმილია სხვადასხვა სექტორის წარმომადგენლებთან, მათ შორის ფარმაცევტული კომპანიების, ასევე ნავთობკომპანიების წარმომადგენლებთან. მადლობა ქრისტინე გამთენაძე საუბრობდა ბიზნეს პარტნიორის პირდაპირ ეთერში.